ქართული ოსნება განაგრძობს არჩევნებისთვის მზადებას და ძალაუფლების შენარჩუნების გზაზე არსებული პრობლემების მოშორების მცდელობას. მთავარი დიდი პრობლემა კი ახალი თაობა. ხალხი, რომლისაც ძალიან ეშინია უცნებას. ეშინია, რადგან ახალგაზრდა ხალხი ღირებულებით დონეზე სრულად აცდენილია იმ იდეას და კონცეფტს, რასაც გვთავაზობს მართველი ძალა. გასულ კვირას ჩვენ ვიხილეთ ამ ხალხთან ბრძოლის ახალი ეტაპი. ეტაპი, რომელსაც მიმართავენ შეშინებული ხელისუფლებები, როდესაც ხელისუფლება გადადის ძალადობაზე. ქართული ოსნების სურვილზე გააქროს ყველა თავისუფალი სივრცე, სადაც ახალგაზრდები იღებენ ცოდნას და განათლებას, წინა ვიდეოში ვისაუბრე. ერთ-ერთი მსგავსი სივრცე კი ინდივიდუალური თავისუფლების ინსტიტუტია, ჩვენი გირჩი მეთავისუფლების ბანაკები, სადაც ახალგაზრდებს უკითხავთ ლექციებს პოლიტიდეოლოგიებზე, ეკონომიკაზე, სამართალზე, ვისაუბრებით მთავრობების მავნებლობაზე და ასე შემდეგ. წინა კვირა სასტუმროსთან, სადაც ტარდებოდა ერთ-ერთი ბანაკი, მოვარდა 50-60 აგრესიული, აღშფოთებული ადამიანი. აქ ალბათ არავის უჩნდება კითხვის ნიშანი, თუ ვინ შეკრიბა და მიიყვანა სასტუმროსთან ეს ჯგუფი. მე პირადად არც ერთი საგანმოაზროვნე ადამიანი არ მეგულება, რომელიც ფიქრობს, რომ ეს ხალხი გოსებისგან დამოუკიდებლად მოქმედებდა და სირივატო შაქარიშვილი იქ უბრალოდ სეირნობდა. ნუ ამ ადამიანს კიდე მიუბრუნდებით. იქ მობილიზებული ხალხი, რომელიც რბილად, რომ ვთქვათ, მაინცდამაინც არ გამოირჩეოდა ადეკვატურობით, ჩვენ გვაბრალებს ახალგაზრდების გახსნას, ქრისტიანობის, პატრიარქის და ტრადიციების შეურაცხყოფას, ქართველობის დაკარგვას და ასე შემდეგ. და ამ ხალხის და მათი ქმედებების შემკურე რამდენიმე კითხვა გამიჩნდა. ანუ ეს ხალხია ქრისტიანული მორალის მქადაგებელი, რომელიც ქალებს, ორსულ ქალებს ქვას ესვრის და ადამიანებზე ძალადობს. ეს ხალხია ქართველობის დამცველი, რომელიც უვარდება, აშინებს და აგინებს ახალგაზრდებს, ბავშვებს. ეს ხალხია კაცობის დამცველი, რომელიც გოგონებს, მათ შორის არასრულწლოვან ბავშვებს, საკუთარ ფალოს აჩვენებს. ესენი არიან რიგითი ქართველი ვაჟკაცები? ანუ ეს ხალხია მომავალი და ესეთი ქვეყანა გინდათ? მოგიტანთ ეგეთი ქართველობა, ტრადიციები და ვაჟკაცობაც? მე ასევე არ მესმის იმ ადამიანების, ვინც სიხარულით შეეგება ბანაკზე და ზურაზე თავდასხმის ამბავს, ვინც გულიანად ლოცავ და ამ მოძალადეებს. როგორც უნდა არ მოგწონდეს ზურა თუ გირჩი მეტი თავისუფლება, ამ ფაქტების წახალისებით თქვენივე ხელით იხრჩობთ საკუთარ თავს ამ ჭაობში და უკლავთ თქვენს შვილებს, მომავალს. ხელისუფლების მსგავსი ქმედებების წახალისება და ძალადობის ბერკეტის მინიჭება საშიშია ყველასთვის. დღეს თქვენ ხართ ხელისუფლებაში, მაგრამ ხვალ შეიძლება უკვე თქვენი აზრი გახდეს მიუღებელი და თქვენ გახდეთ ძალადობის მსხვერპლი და ობიექტი. თან გვაქვს ამის უახლოესი მაგალითიც. ეს მოცემულობა აუცილებლად გასააზრებელია, თუ გვინდა ნორმალურ საზოგადოებად და ქვეყნად ჩამოყალიბება. ამ ჯოგის მწყემსი ამჯერად თაროზე დიდი ხნის წინ შემოდებული ბიძინას კიდევ ერთი სათამაშო ვატო შაქარიშვილი იყო. ამ ადამიანზე დიდხანს არ გავჩერდები, რადგან ყველა ხვდებით, რომ ის რეალურად არაფერს არ წარმოადგენს. ქოცობას რო არ გამოგივა და პარტიიდან გამოგიშვებენ, ხო გასაგები არა, დონე ლეცაა ტიპი. ისე ამ ბოლო პერიოდში იმდენი ვაგინე ვატოს და პეიჯიც კი დავიმსახურე. მაგ დღესვე უკვე თესეუში კობახიძის ღირსების მცველებმა იძალადეს სტუდენტებზე, ერთ-ერთი კიბიდანაც დააგორეს, რის შედეგად ეს ახალგაზრდა კლინიკაში მოხვდა, სადაც უკვე იარაღიანი ორკი დაადგა. ამ ყოლაფრის მერე კიდევ ერთი მორიგი თავდასხმა ლევან ბერძენიშვილზე. ამ ყოლაფრიდან კარგად ჩანს, თუ რა აგონიაშია ხელისუფლება და როგორ ცდილობს ებრძოლოს ადამიანებს, ახალგაზრდებს, ვისიც არის საბოლოო ჯამში მომავალი, ებრძოლოს განახლებას. აი რა დონის აბსურდშია გადავარდნილი ძალაუფლების შენარჩუნების სურვილი შეპყრობილი ქოცობა. უფრო მეტიც, კოკა-კოლას და მაკდონალდსაც კი გამოუცხადეს ბრძოლა როგორც დასალური სამყაროს სიმბოლოებს, ბიგ მაკს ებრძვის ხალხი. მსგავსი სიგიჟე, რაც ვიხილეთ, მხოლოდ დასაწყისია, სამომავლოდ სულ უფრო მეტ მსგავს ფაქტს გავიგებ და ვიხილავ. უნდა გვესმოდეს, რომ ეს არ არის რიგითი ბრძოლა ქართულ ოცნებასა და ოპოზიციას შორის. ამ ბრძოლაში წყდება თუ რომელი სამყაროს წევრი გავხდებით. ვართ ფსევდოქრისტიანული, ფსევდოქართულ ტრადიციებს ამოფარებული მოძალადე და მონასაზოგადოება, თუ თავისუფალი, განათლებული და ღირსების მქონე ერი.